აა კაროჩე დვა გამოვიდა, ხო? ეს უკვე, ხო? ეს რიო და კი, გამოვიდა. რა მაინტერესებს ეს გალიუთსკი პონტია ეს რიოს და ამბავი, ხო? კი. ო ნათი, რა უნდა კითხო შენ რა? საღამოს შენ თავისუფალი ხარ? კი, თავისუფალი ვარ. კინოში რო დაგპატიჟო მოსულა ჩემი დედას მეცავარ? სად? კინოში რა. ხო და სად? სად რა ეხლა და ეგ მე მომანდე რომელ კინოში და როგორ. კაი, კაი, წამოვალ. პეფსი და პოპკორნი ხო იცი? იმენად შემძლია დედას მეცავა პრობლემას იმენა არ შეგიქმნი მაგაზე რა. ზნაჩიტ შევთანხმდით ხო? კი, კი, კი. და პეფსი რა ღირს თქვენთან? 2.80. და ისა პოპკორნი? 3. ვა. აი, პეფსი მომეცით და პოპკორნი მომეცით რა. რამდენი? ორი პეფსი, ორი პოპკორნი რა. ყალბი 200 ლარიანი მაქვს და ხურდა გაქვს? არ მაქვს ხურდა. ხო, მაშინ მერე გამომიტან რა. კაი, მომეცი და. მომე. კაი, მოკლედ. კაროჩე, დავითრიე რა ეს პეფსი და ისა რა ქვია და. არ დააგვიანო რა 9 საათიან სეანსზე კინოში გელოდები, ხო? პროსტა შემინახე რა ეხლა ანუ ძალიან და რომ გამოვა სეანსი. ეს 3D სათვალები მაგარი მოიგონეს. სად მიბრძანდები ახალგაზრდა? რიოზე უნდა შევიდე. ბილეთი აიღე და მიბრძანდი. რა ბილეთი? მე ბავშვი ვარ, შენ ვარ რიო ბიძიას ნახავ და გამოვალ. ვინ არის ბავშვი? მე ბავშვი ვარ. რამდენი წლისა ხარ ჩემი დედას? ხუთის. მერე ლოყა გაქვს 5 წლის მარტო ჩემი დედას მიცავარ. ვის ატყუებ შენ? წადი რა ბილეთი აიღე რა. ხო, კაი, ხო, ვიყიდი ბილეთს, კაცო. ჯერ მითხარი მულტფილმი რაზეა რა, რა ტყუილა ხო არ რაზეა და ჩიტები და რამე რა. ჩიტები? ხო, ჩიტები. რამე ეროტიული სცენები არის? სად? მულტფილმში რაც არის, რავი, ეროტიული სცენები არის რამ? ერთი წუთი. მენეჯერს გამოახედე რა ერთი გია რა. ისა, ქალბატონო ციცო. რა მაინტერესებს? აინტერესებთ აქ კლიენტს ისო რა ქვიაო, ეროტიული ისინი არისო სცენა იმაში მულტფილმშიო, ანუ ჩინჩლაობა არისო? ანუ არც ის გაბუტული ისის არ დარბის ჩიტი, ხო? ტიტველა ჩიტიც არ არის, ხო? არ არის ძმაო, ეროტიული სცენები არ არის. არა, აბა რა მინდა რო შევიდე. კაი ძმაო, კაი იზვინი და კარგად რა. ეს ვერ არის ჩემ. აუ, ისე საუკუნეა კინოში არ ყოფილვარ რა. კაია რომ წამოვედით რა. ხო, ძალიან. ბოლოს რა ფილმი ნახე, სად იყავი? როდის იყავი? 1914 წელს ვნახე ოქროს ციებცხელება. აი ძალიან მაგარი ფილმი იყო, აი ძალიან. მართლა ერთი საუკუნე გამოდის. ხო? ხო, რა მინდა გითხრა? ეს ყოფილა 3D. 3D სათვალე ხო არ ავიღოთ? არა, რად მინდა? ისედაც სამ განზომილებაში მიწევს ცხოვრება. შენი, დედაშენის და მამაშენის აზრს მახვევ თავზე. კახასთან რა გინდა? ეხა შენ თორემ მე მიხსენე, გაწყდა. იკაცო. რამდენ ხანში იწყება მულტფილმი? ნუ ზეტა 15 წუთში რა. რამდენში? 15 წუთში. 15 წუთი ვერ მოვიცნობ რა. ე, ჩემი ძმა, ე! რა არის? აი ეროტიკები გამიმართე აქა, ძმაო, რა არის? რა არის? აბა რა კინოში თუ ხარ, მოსული კინოში მოდი, თუ არა და დააწექი მერე შეყვარებულია, უცხო კი არ არის, კაცო. უცხოს რო არ კოცნი, მეც ვხედავ, აბა უცხოს რო გეკოცნა გლიჯავდა სიფაში ეხლა ჩემი ეხლა შენ კითხო რა გავაკეთოთ და რა არა? შენ საქმეს მიხედე რა. და შაურაწყობა მივაყენო ეხლა. ჩემი დედას მეცავა. ხო, ესეთები არიან გენაცვალე. შენ მაგ ესეთები ახალგაზრდა თაობა არის ყველა ისა გათახსირებული და გაფუჭებული. გამიმართე. ამ ხელარ ძალი მყავს სახლში, თავიდან გადასარევი გოგო იყო, მაგრამ თქვენაირები რო არიან, შვილო, მოგაწონებენ თავს. ხო, ქალბატონო, ეხლა გავხდი ქალბატონო? ესე შენ ხელა ბიჭი მყავს სხვათა შორის სახლში. აი ესე დავისვი ორივე, გათახსირებულის ერთი. არც არაფერი არ მოუტანია სახლში და ბრტყელ-ბრტყელებს კი ირთხობს კარგად. და ჩვენ რა ვქნათ? რა უნდა ქნათ? ენა უნდა მოიმოკლო, გაიგე შვილო, ენა უნდა მოიმოკლო, გრძელი ენა რო. რა უნდა? ხო, შენაერები არიან, რო ანგრევენ ოჯახებს და აღარ უნდათ, აღარც დედამთილი, აღარც მამამთილი. მე დავისვი ორივე. იქი დაალაგე, თინა დეიდა, იქი დაალაგე. დავალაგებ იქით, მე დავისვი ორივე დაველაპარაკე. მე ვუთხარი შვილო, მომისმინე მეთქი ერთი წუთით. გავიგებ, ქალბატონო. მომისმინე მეთქი ერთი. არ გინდა შვილო დედა? აგე მოდი წადი გაგიშვებ ქირით და იცხოვრე მეთქი. ან იმ ნაჭამს რო შეჭამ და ჩამიდგამ იმ რაკოინაში. მოდი რა მოასუფთავე ეს. აი ეს. ვის ელოდებიან? დაალაგე, ნუ შეჭამე რა, ხალხს მოაწუხებ, თინა დეიდა. არა? აი ესე იგი ოქროები ხარ. ვის კიდე არ დაყაროს. ეს მიეცი შენი არ არის, თინა დეიდა, მიეცი რა. ხო, როგორ შეიძლება კაცო? გამარჯობა გენაცვალე. ბოდიში, ოქრო კაცო, რა მაინტერესებს რა? ოქრო კაცო არა ეხლა ბაჯაღლო მინდა რა, გისმენ? ფილმი რაზეა, ფილმი? აუ, აი ფილმის შინაარსი. დაიწყეს ჩემ. ე, შენ ჩემი ძმა. ვადა არ ქონდეს გასული არ გაწყინოს, ნახე ჯერ. ფილმის იმენა გადაყლაპა. ხო, რას მეკითხები? ფილმის შინაარსი რაზეა? შინაარსი რა ვიცი, რო ჩიტებზეა რა. ვიცი, ჰიჩკოკია? ჰიჩკოკი არა, ჯაჭვლიანი ეხლა ჩემი. საყურებლო ჯაჭვლიანი ყოფილა. ჰიჩკოკი. ჩიტების პონტია. თვითონ ვინ მონაწილეობს? აი ჩიორა ჩიტი იქნება? ვინ იქნება ჩიორა ჩიტი? კი, ჩიორა ჩიტი და ქუჩის ბიჭები არიან მთავარ როლში კიდე ჩემი. საყურებლო რა გახდა? ქუჩის ბიჭები იქნება. ცოტა ნელა არ გაწყინოს, რა ხელა პირი გაუგე რა იყო ჩემი დედატვიცა. აი ეს არის კინოთეატრი. ხო ლამაზია. კინოში შემიყვანე. კინოში შეგიყვანო? მულტფილმის ყურება გინდა? თუ გინდა მოგიყვები. გითხრა? ესე იგი. რა კარგია კარნავალი! ურა! კარნავალი დაიწყო! არ გაიქანო, თორე ნისკარტს მოგაძრობ! ჩემი ძმა ერთი წუთი რა იყო? ჩააგდო ამან კინოს ბიზნესი თო. გამიმართა სეანსი. ადი ან ბილეთი იყიდი ან წადი უკანთო. სკამები ხო არ გადმოსვა ბარემ ხალხი აქე ჩემი და. მამა გინდა მეორედ ყურება მულტფილმის? არა. მაშინ წავიდეთ, არ გვინდა არაფერი. მიდი ბილეთი იყიდე. არ დაიდრია კინოს ბიზნესი, კაცო, ამან. მალე რა. დაიწყება რა. ბილეთი აიღეთ და სალაროში მეგზავნე. მულტფილმზე. რიოზე მევედი მულტფილმი კაია. მალე დავიწყებთ ჩემო დაია. დავიწყებთ, მალე დაიწყებთ. დაწყებულია მეორე სეანსი გამოვა. დავიწყებთ მალე. აუ ნეტა მულტფილმი. ეგი მეორე რიოა ხო? პირველი მეორე. ეგი ჩემი ხათრით გადაიღო ჰოლივუდმა. იმიტომ რომ პირველი რიოს მერე იმდენი ვიძახე მერე დაიწყეს და გადაიღეს მეორე. გავიგე ჩემი. აუ როგორ მაინტერესებს ეს მულტფილმი რაზეა რა? ახლავე გავარკვევ. რაზეა ეს მულტფილმი? რაზეა და ესა. აინტერესებს საზოგადოებას. თუთიყუშებზეა. თუთიყუშებზეა. გასაგებია. ყვავებზე ყოფილა. გასაგებია. ჩემო დაია. გასაგებია. ჩემო დაია, ერთი შეკითხვა მაქვს შენთან. კოცნა თუ იცი შენ? კი, კოცნა ვიცი. მაშინ გებატიჟები კინოში უკანა რიგში. ერთი წუთი ხო, ეხლა მაგრამ მე შეყვარებულთან ერთად ვარ. რა არის ეს ვერ გავიგე. აი, რა. შენ შეყვარებულს რო ჩავაზილავ აქლემი სიხს. მე გავხდები. შენი შეყვარებული. წევედი ბილეთებს ვიყიდი და მოვალ. მე წევედი. ბილეთი საყიდლად. ერთმა გიდობიან გაზეთ გადაროს. ვერ ვიგანე რა კიდევ. გამოვა რა სეანსი. გაუმარჯოს, დარჩა ბილეთები. ბილეთები სალაროში უნდა აიღო. სულ ხო არა ხარ შენ? დაპუსტი მსუხო ვარ მერე? მერე ვერ მიცანი თო. ვერ გიცანი? ბუჩა ვარ ძმაო, მეძმარიაშვილი. ბუჩა მეძმარიაშვილი? აო, გაუმარჯოს. რა ხარ ძმაო? რა ვიცი, არ ისმოდა პროსტა თავიდან და გაითი მაგ პონტში ვერ გიცანი. მუშაობ აქ ძმა? არა, რას მუშაობ, კარებში დგავარ რა. კარებში, ანუ მუშაობ, ხო? არა, მე ხო ტორპედოში ვთამაშობდი რა და ზბორებზე ვარ, ეხლა კარებში ვდგავარ. ჩააწოდე რა, გიუშ. ჩააწოდე. კაი რა, სულ ლელობ რას იძახი თო? რა სულ ლელობ რა იყო? სათვალეები გიჭირავს ტრიდე და ეხლა. სათვალეები ხო მამიდაჩემს ვეხმარები რა. მოიცა ძმა, მამიდაშენი ბანკში არ მუშაობს? ბანკში დაიწყო მაგან მუშაობა? ხო, რავი, ბანკში გილოცავ, ჩემი დედატვიცაო. მაგრად გამიხარდა. მე რას მილოცავ ძმაო, მამიდაშენმა დაიწყო. რატო ძმაო, არ გაგეხარდა კიდევ ერთმა ქართველმა რო სამსახური იშოვა და დასაქმდა ერი? გამიხარდა ძმაო. ხო და всё ძმაო, მორჩა ბაზარი რა. პრობლემა არა მე? არანაირი პრობლემა. всё და არანაირი და ნუნანაირი მაშინ გაითიშა ძმაო. თუ всё. თავს ისულო. მიდი ბილეთი აიღე რა. გაშვება. დამთავრდა? გავიდა ხალხი? ხო, კაი, შემოუშვებ მაშინ ეხლა. ხო, მომზადით ჩემი დედას მეწავა რა. სტოპ, სტოპ. მომზადით, მომზადით. ჩვენ ერთი წუთი, ორი ბილეთი მაქვს. მოიცა ეხლა ჩემი დედას მიწა, რა გაგარა? ის კაცი გამოვატარე, ჩემი დედას მიწა ვარ, ჩემ მაცადე ეს რო გამოვატარე, მონაწილეა, გამოვატარე ჩემი დედას. ისა, ვინც აქ ორი ბილეთი აქ. მოიცა, ვინც აქ მოიცა, მოიცა, ჩემი დედა, ვინც კოცნაობის პონტში ხართ, მოსულები უკან დატეკით და ქალები და ბავშვები გამოვატარე, რა ჯერ რა. მომზადით. მიბრძანდით. მიდი კაცო უკან დადე. აუ უკან. მიბრძანდით, სათვალე გაიყოლეთ. უნდა მოსულ ხალხი. სათვალე გაიყოლეთ. კი ბატონო, მადლობა. სათვალე გაიყოლეთ. მადლობა. მიბრძანდით. მე ვედი მულტფილმის სანახავად. რატო დამიხიე ბილეთი? მაგი მითხარი, მეოთხე ბილეთი დამიხიე ჩემი დედას მიწა. მაგი რაფერს შეიძლება. დაბალაბარაზე ელაპარაკე რა ცოტა შედი რა, შედი, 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 შედი. დაქეული ბილეთით შემიშვე. ვინ არის ეს ფსიხი? ჩემ კაროჩე იმერად დაბალაბოროტზე ხო ვერ ვასწავლე. ახლა რაზეა მულტფილმი რა მითხარი? კარგია კარნავალი რომ იწყება. ყველა დიდი ხანია ხალხი ამ დღეს იყავი ჩუმად უნდა ელოდება. მოусმინო. რიოს უყურებ. ჩუმად იყავი, ეგ თუთიყუში გამოვიდა ახლა. თუთიყუში არის გამოსული. მოусმინოთ. მართლა ვაცალოთ. ჩემი დედას მიწა რა ყიდა, დაყიდა. მომიტანეთ პოპკორნი და შევჯამდე. მაცადე რა. გამორებინებთ შევჯამდე. მოიცა, სად მიდიხარ? ჩემი დედას ამას გავახდებ, სად მიდიხარ? ჩემი დედას კინოს ყურება არ გვაცალენ. დიდი მადლობა.